უკვე უნივერსიტეტში სწავლობთ და სურვილი გაქვთ გაიაროთ პრაქტიკები. გაგეგმოთ, გადაიღოთ, გააშუქოთ ესა თუ ის სიუჟეტი და განათავსოთ პროფესიონალურ საიტზე. კულტურა, ხელოვნება, შემეცნიერება, სოციალური თემები. გაიარე ცოცხალი პრაქტიკები და გადადგე კიდევ ერთი ნაბიჯი წარმატებისკენ. ტელევიზია ინკოგნიტო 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 წყნარი თუ მოусვენარი. კეთილი ეშმაკი. მეძებ და აი ასე. ან სახლის სახურავზე იქნება, ან ხეზე. მე მიწაზე ვერ მხედავ. ნუ მოკლედ ფურდად ვიჯექი კლასში. თქვენ აღიარებული ხართ სიცილის დედოფლად. უყურე, კიდე არ გძინავს გოგო. ზია კვირიკაშვილი. უფ, ეს კითხვა ძალიან მომეწონა. ყოველ შაბათს 18:20-ზე ტელეკომპანია 19-20 წლიდან 29 წლის ასაკის ჩათვლით ნებისმიერ სტუდენტს შეუძლია აიხდინოს ოცნება და იმუშაოს კამერით, მიკროფონით და პავილიონებში გადაიღოს საკუთარი პროექტები.